რიგე როგორი ხარ? სახლშია ხო თიკო? კი, სახლშია, შემოდი. ცივი ყავები გავიკეთე, გოგოები მოდიანო გამაფრთხილა. ოთახშია. აუ, ბაინათი და ეს დივანი იქით არ იდგა ხოლმე? და ეს კარათა იქით. დიზაინი შეცვალეთ? თქვენმა და ქალმა შეცვალა ეს, ხო? ამ ბოლო დროს ნუ დიზაინებზე და ეგეთ რაღაცებზე მელაპარაკება და მეც კი მომწონს, პრინციპში აი რაღაცნაირად სივრცე გამოჩნდა, ხო? შედით მიდი ოთახში და მოგიტანთ ყავებს ეხლავე. თიკო რა შვები? გოგო დიზაინერობა დაიწყე ოთახი რო შეგიცვლია? გოგო ხო იცით, სულ მომწონდა ეგეთი რაღაცეები რა, ნუ ეხაც მომწონს. რამე კურსის გავლასაც კი ვფიქრობდი, რა ინტერიერის დიზაინი ან რამე. აუ, ეგ ძალიან მაგარია. გინდა მოგიძებნო? ამა წინათ შემხვდა რაღაც მსგავსი. აუ, ვერ წვდი ტუალეტში გავალ რა, ჩემ გარეშე არ დავლიოთ ყავა იცოდე. აი ნახე აბა, ციფრული ინდუსტრიის აკადემია, ისინი ძალიან ცნობილები არიან რა. თან უწერიათ რომ აგვისტოში ყველა კურსზე აქვთ 30%-მდე ფასდაკლება. აუ, თიკო რანაირად შეცვალე ეს სახლი? ტუალეტის მაგივრად აივანზე გავედი, გამომყევი რა. აი ეს ცივი ყავები აქ არის ანასტასია და მოვლენ ესენიც. შვილო, ამ ჩემ შვილს უნდა მე მგონი რაღაცა კურსის გავლა. ოღონდ ამან რამე მოინდომოს და მე გადავუხდი ფულს რა, ოღონდ თქვენ აი მოტივაცია მიეცით რა გეხვეწები. აი ინტერიერის დიზაინი ძალიან მოეწონებოდა ბაინადი და თან ონლაინაც აი და ადგილზე მისვლაც შეუძლია, ფასდაკლებაც გქონიათ. ეხა ჩაგიგდებთ მე თქვენ მესენჯერზე მაგ ციფრული ინდუსტრიის აკადემიის გვერდს. უი, მოვიდა ცივი ყავები, იმედია თეკლა უნიტაზს მაინც მიაგნებს. გოგო, იქ დატოვე? მიდი თორე შენი ოთახის მაგივრად მამა შენ შეუვარდება საძინებელში.